ორჯერ დავკლიკე აიკონზე. ჩაქვრა ეკრანი. ტელევიზორს აჩხაკუნებს ვიღაც შიგნიდან. შავი ერი რომ დაეწერა ამ ყვითელ ფონზე, ქალაქში გავჩნდი ერთი კლიკით ნოვი იგრიდან. კაცი ვარ, კაცი, მარტო კაცი, ლურჯად მაცვია. აქ არც თოვლია, არც სეტყვა, ამიტომ არ ცივა. აქ არც ბავშვები არ დადიან და არც ძაღლები, აქ უმეტესი კორპუსები არის მაღლები. გარშემო ზღვები, ზღვებზე ხიდები, ხიდებზე ხალხი, არსად არ ყრია აქ არც ქვები და არც ტალახი, მანქანები და შუქნიშნები. მიდის რუტინა, გზას თუ გადაჭრი, შეიძლება გხიოს უკნიდან. ქუჩებში ყველგან სამარცხვინო ბოზები დგანან. გადაზნექილი, უსირცხვილო, ბაყაყებს გვანან. რა ქნან, ეტყობა სხვა გზა არ აქვთ, ამ უბედურებს ცუდი იღბალი ალბათ მათაც აუბედურებს. ნელა დადიან აქ ლოთები, ზანგი, ბომჟები, ტყავში ჩაცმული მორბენალი ვიღაც როჟები, ბიკინოსნები როლიკებით დასეირნობენ, თუ რამე ხდება ჩერდებიან და სეირობენ. აქ ქუჩებს, სკვერებს, მაღაზიებს და ეზო ბაღებს იცავს ყავისფერ უნიფორმით პოლიციელი. არ გაპატიებს არც ხუმრობას, არც სიამაყეს, რა ვქნათ, ასეთი როლი ერგო, როლი ცბიერი, გარბიხარ, სწრაფად მოგზდევს, გარბიხარ, რომ დაიღლები ცოტა ხანი ნელა დადიხარ, მერე გეწევა ეკიპაჟი ლურჯი ძლიერი, გადმოდის ორი ყავისფერი პოლიციელი, რა სიზავ, როცა გესვრის, მერე შენც ესვრი, ესვრი და მოკლავ, მერე პაბეგი, პლეტი და თესი, მანქანა გინდა, ან მონტერო, ან მერსედესი, ამათაც ესვრი რომ გაჩერდეს ტორმოზით, რესკით, ჩაჯდებით, მოხევ, დაუსხლტები ვითომ ხელიდან, მგონი გადარჩი, მაგრამ ბრახვა ან უცებ გვერდიდან სხვა ეკიპაჟი გამოიძახა, თურმე ქალის ხმამ, პროფესიონალ რთულს აკრიფავ, აბჯარს აისხავ, მანქანა მიდის, ტორმოზები, მოსახვევები, ქუჩა ორმხრივი, შუაში კი დიდი ხეები, ღობე, ბოძები, მოპედები და მოტოები გეჯახებიან, აღარ იცი უკვე რეები, შენმა მანქანამ კაპოტიდან გაუშვა ბოლი, ტაქსისტს თუ ჩაგრავ გეუბნება მომკლავსო ცოლი და თუ უეცრად ხელყუმბარას მოხსენი რგოლი, კარგად მეყოლე, მერე შენ და ეგ შენი ცოლი, დროზე მანქანა ნაბიჭო ვარო გადმოდი დროზე მომდევენ ჯგარა შენი დედაც მოეგე გონზე, ეს რა ხმა იყო? ვერტმფრენია სადღაც აქ იყო, მაგის ბრალია რომ მესამე ვარსკვლავ მაინთო მაინც გარბიხარ, სხვა რა გზა გაქვს იცი მოკვდები ეს თამაშია და სამოთხეში აქ ვერ მოხვდები, პოლიციელმა გადმომიგდო რკინის ეკლები, ბორბალი გასხდა უფრო ახლოს მოდის კედლები, ბრახ და გვერდიდან ისევ გირტყავს ეკიპაჟები, შელეწე შუშის ვიტრინები და ვიტრაჟები, აქ ბიჭო ეს ქაჯები, ბიჭო ქაჯები, გადმომაბრუნეს ბორკილებით შემკრეს მაჯები, მაგრამ სანამდე მონიტორი სულ მთლად გათეთრდა, ჩემი მანქანა პირქვე ეგდო და ის აფეთქდა.